მინდა ჩემს საქართველოს მიულოცო დამოუკიდებლობის დღე, გისურვოთ წინსვლა და ბედნიერება. საქართველოს მინდა დამოუკიდებლობის დღე მიულოცო. გისურვოთ წარმატება, წინსვლა და გამარჯვება. אני מברכת את גרוזיה באמת ליום העצמאות שלה. הגיעה לכך, מה שנקרא, בדם, יזע ודמעות. הקשרים של בין ישראל לגרוזיה הם הדבר הכי חשוב בעת הזאת, שנמשיך להיות בקשרי מודיעין, סייבר, נדלן, קשרי תיירות, ושנמשיך לסגשג ולפרוח כמובן כמו כל המדינות. מה שחשוב הוא הקשר האישי בין גרוזיה לישראל. მინდა რომ მოგილოცოთ საქართველოს საზოგადოება ეს ბედნიერი დღე თავისუფლების საქართველოს თავისუფლების დღე 32 წელი რომ შეგისრულდათ მინდა რომ ყველაფერი სიკეთე გისურვოთ სიკეთე სიხარული შვიდობა და ყველაფერი კარგი რომ ღმერთმა მოგცეთ და ყველაფერი კარგი გექნეთ მაზალ თუ მიიყოს და ბედნიერი დღე ყოფილიყოს თქვენთვის და ყველა სოფლიოსთვის დიდი მადლობა მინდა რომ მოგილოცოთ ეს ძალიან სამხედრო დღე ეს არის დიდი შეხვედრა ისრაელში რომელიც საქართველოს ხალხმა ჩვენ ერთად ჩამოვედით ახლა ჩამოვიჩვენ ბელგიიდან და ყველაფერს სიკეთეს გისურვებთ ეს არის ძალიან ძალიან სიკეთე რომ გვაკავშირებს ძალიან დიდი კავშირი ქართველებს და ებრაელებს ბევრი წელის ხანის დროს და ძალიან დიდი მადლობა ქართველებს რომ ჩვენ კარგად მიგვიღეს ყოველთვის და მადლობა ებრაელებს რომელიც ასე პატივცემს ერთმანეთობის ამ გავრცელებას სიყვარულს გიოცავთ ამ თავისუფლების სიკეთის დღეს გამჩენმაქნას რომ ეს მოიტანოს სიკეთე ჩვენი ერისთვის თქვენი ერისთვის მთელი მსოფლიოსთვის და როცა იწყება პატარა დაწყება სიკეთის ამიდან დიდი სიკეთე გამოვა გისურვებთ წარმატებას და ყოველთვის კარგი სიკეთე და ყველაფერი მოგცეთ გამჩენმა მინდა მეულოცო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე საქართველო რომელმაც 2600 წელი ჩვენი ერის შეინახა ჩვენი კიდან ამოსულები ვართ და ყოველივე კეთილის ამბავის საქართველოს ჩვენ ნამდვილად გვიხარია და ჩვენ მიუძღვნით გამარჯვებას და სიკეთეს ქართველს და საქართველოს მოლოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს მოგესალმებით ყველა თლიან საქართველოს და ისრაელში მაცხოვრებ ქართველებს მე მინდა დიდი სიყვარულით მოესალმო საქართველოს და უსურვებ გაეთრიანებას შვიდობას და ბედნიერებას אני מברך את העם הגיאורגי, יום עצמאות שמח, למארח שלנו השגריר לשה שעושה נפלאות בישראל וממזג את הארצות שלנו ברמות שאף שגריר לא עושה את זה כמו שאני ראיתי. אני מאחל לכם חג שמח ועצמאות שמח. אני רוצה לאחל המון המון מזל טוב לעם הגיאורגי לרגל יום העצמאות. אתם מדינה חופשית, מדינה מדהימה. גרתי בגיאורגיה 5 שנים, אני אוהב אתכם. גילוצב סקרטוולוס. אני רוצה להגיד
חג שמח למדינה יקרה, לגיאורגיה, יש לי הרבה חברים שם. אני מאחל שקודם כל המדינה הזאת תסגשג, והכי חשוב שהמדינה הזאת תמשיך להיות חברה של מדינת ישראל והעם היהודי. אין ברית חזקה מזו בין העם היהודי לעם הגיאורגי, זו ברית של אלפי שנה. אנחנו גם מעריכים שהעם הגיאורגי אוהב את העם היהודי, לעולם לא הייתה אנטישמיות בגיאורגיה, וגם לעולם לא תהיה אנטישמיות, ואנחנו היהודים מוכירים, מודים על זה, ומעריכים את הברית והחברות האיתנה בינינו. חג שמח חברים. ערב טוב, אני שמחה להיות פה ערב, חוגגים יום עצמאות לגיאורגיה 26 למאי, איזה חג, איזה אנשים נפלאים, גילוב צאקרטוולו, תבי סופלבס דרס. אני רוצה לברך את כל העם הגיאורגי בארץ, בעולם ובגיאורגיה, לרגל יום העצמאות שלהם. חזרתי רק סוף שבוע האחרון מביקור במדינה הנפלאה הזאת, קיבלנו אירוח כיד המלך במסגרת קשרי עבודה של משטרת ישראל וגיאורגיה. ואני רוצה לאחל לכל תושבי גיאורגיה והגיאורגים שנמצאים במדינת ישראל בריאות, שלום, שלווה, להמשיך עם הכבוד ההדדי. אנחנו נעשה כל שביכולתנו על מנת לחבק, לשלב ידיים ולסייע אחד לשני ככל שניתן. אז שיהיה לכם יום עצמאות שמח. שמו סקרטוולו, ממידה מוגילו צועס და ღირსშესანიშნავი დღე შენი დამოუკიდებლობის დღე მინდა გესურვო წარმატებები მინდა გესურვო მშვიდობიანიცა ჩემო საქართველო ძალიან მიყვარხარ შენი მაია ვერძეული מאחל לגיאורגיה יום עצמאות שמח, שיהיה לה את הכל הטוב בעולם, עכשיו עד בצמיחה, שאלוהים ייתן לנו שקט גם פה וגם בגיאורגיה, וגם נעשה עסקים טובים, ישראל וגיאורגיה. אני רוצה לברך את גיאורגיה ליום העצמאות, שיהיה לה שגשוג ויהיה לה שלום והיא תהיה מבורכת, ואנחנו אוהבים את גיאורגיה ואנחנו מבקרים בו הרבה, ונמשיך ליהנות מהמדינה היפהפייה הזאת. סקרטולוס מיולוצאו, דמוק אידבלוביס דרס, קרטול חס, קרטול אברלובס, צ'ון דיד קאץ, אימדו פאפה ג'אנה שוסטאביס מאוגלסטן, דה תליאנת חבלס, מינסקי שאלה בא, איס דרס אסטאולי, אסלו פופילת שייט ויסוס, מגרם הוא פירבלסת מיולוצאו, ג'יט איביס, ძალიან ნიშვიათია ისეთი პატარა თემი, როგორც ჩვენ ვართ და კონდეს ტელევიზია, ძალიან ნიშვიათობა. მადლობა სუხტი ბატონ მორის და სრულყოფილად უდიდესი პატივით და თავდახრით უცხადებ თანადგომას. მოგესალმებით ჩვენები ძვირფასო მაყურებლებო, ულოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. დღეს კი იერუსალიმში, ქალაქთა ქალაქში, ისრაელის სამშობლოში და დედაქალაქში ტარდება საქართველოს დღეები, ბათუმის დღეები. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საელჩოს, მიულოცო ეს დიდი გამარჯობა, დიდი დღესასწაული, რომელიც დღეს იერუსალიმში ტარდება. გაიხარეთ, იცოცხლეთ და იბედნიერეთ. საქართველოს გაუმარჯოს და მის დამოუკიდებლობას. მოგესალმებით ჩემო დემო და ძმებო, ევრელო ხალხო.
ჩამოვდით ბათუმიდან თქვენთან, რათა გასიამოვნოთ, მოგეფერდოთ, მოგესიყვარულოთ და გულში ჩაგიხუტოთ რა. თქვენ გენაცვლოთ ყველას ერთად და ყველაფერს კაცს გილოცავთ რა. დაუზდაესალეთ, დაუჟამიერეთ. ყველას მოგესალმებით. დღეს დიდი ზეიმია ისრაელში. ჩვენ აღნიშნავთ ქალაქ იერუსალიმში საქართველოს დამოუკიდებლობის დღესასწაულს. მინდა მიულოცო ჩვენს დედასამშობლოს ეს დღევანდელი დღესასწაული და უსურო წინსვლა, გამარჯვება და კეთილდღეობა მის ყველა ხალხს. გამფლიანებული იყოს საქართველო და მრავალი მრავალი ასეთი დღესასწაულები აგეღნიშნოთ და აგვეღნიშნოს. მადლობა ყველა ორგანიზატორს, ვინც მოაწყო ეს ულამაზესი დღესასწაული. ვისი ამონეთ იყო არაჩვეულებრივი და ღმერთმა გვიმრავლოს ასეთი დღესასწაულები. ძალიან დიდი მადლობა GTV-ს, ძალიან დიდი მადლობა, რომ ასე აფიქსირებს დღევანდელ ვითარებას და უსურებ მას მთელი შემადგენლობას, წინსვლას და გამარჯვებას. იცოცხლე და გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი იუზა მოშიაშვილი. მინდა საქართველოს მიულოცო დამოუკიდებლობის დღე. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ქვეყნისთვის. საქართველოს ჩემი ქვეყანაცაა, ისრაელი ჩემი ქვეყანაა, რომ საქართველოში დავიბადე და ეს ქვეყანა ძალიან მიყვარს და მიხარია, რომ ასეთი ლამაზი ღონისძიება გამართა ლაშა ჟვანიამ ჩვენმა საქართველოს ელჩმა ისრაელში და გამოიხატება ყველანაირად კულტურა, სილამაზე, სიმღერა და რაც ყველაზე მიგვიყვარს საქართველოში, ის გამოიხატება ისრაელში ამ დღეს. და მიხარია და ულოცავ ყველა ქართველს, ყველა ქართველ ებრაელს ამ დღეს და ულოცავ და ვსურვებ, რომ კიდე ბევრი ათასობით წლები მიმხიარულოთ და ვისურვოთ, რომ საქართველოს და ისრაელის და ებრაელის და საქართველ ერის მეგობრობა კიდე დიდი ხანი გაგრძელდეს. მიულოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ყოფილიყოს მშვიდობის მომტანი, ყოფილიყოს ძმობის, მეგობრობის მომტანი ორ ერთ შორის, ქართველთა და ებრაელთა შორის. მე მინდა ბათუმელებს მიულოცო კიდევ ბათუმის დღეები. ესეთი შესანიშნავი კონცერტი, ესეთი შესანიშნავი ხალხი ჩამოვიდა. მე მინდა მადლობა უთხრა საქართველოს სრულუფლებიან ელჩს ბატონ ჟვანიას აი ამ დიდი საღამოსთვის. მე ძალიან დიდად ვისიამოვნე, მიულოცავ ყველას, მიულოცავ ქართველ ებრაელ ერთს. ყოფილიყოს მრავალჟამიერ, აი ესეთი დღეები. אני רוצה בהזדמנות הזאת פה, שאנחנו חוגגים את יום העצמאות של גיאורגיה בירושלים, להודות לך לשה, השגריר המקסים שמביא את הפנים היפות והעוצמתיות של גיאורגיה למדינת ישראל, ומחבר כל כך יפה בין מדינת גיאורגיה למדינת ישראל, בכל התחומים, תחום הכלכלה, התרבות, התחבורה, הבריאות, הנושאים הביטחוניים. לשה, אני רוצה להודות לך, אנחנו אוהבים אותך וגאים בך, לחיי גיאורגיה ולחיי מדינת ישראל. დღეს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს იერუსალიმში უამრავი სტუმარი ყავდა. ეს არის პატივისცემა საქართველოს მიმართ, ეს არის მხარდაჭერა საქართველოს მიმართ. თავი არის ის, რომ აქ აჭარამ, ბათუმმა მოაწყო ძალიან დიდი დღესასწაული, როგორც კლასიკური მუსიკა, ისე ფოლკლორი, ცეკვები, სიმღერები, მაგრამ კიდე ამაზე ყველაზე მთავარი იყო ის, რომ სრულიად ახლად შექმნილმა ანსამბლმა ქართველი ბავშვების აქ ისრაელში დაბადებული ქართველი ქრისტიანი ბავშვების ანსამბლმა, სადაც გაწევრიანდა უკვე 72 ბავშვი, მოახდინა რაღაც საოცარი აფეთქება. ეს იყო მათი ცეკვა და სიმღერა, რომლითაც გააკვირვა და გაახარა ისრაელში და იერუსალიმში ცხოვრები ხალხი, ჩვენი სტუმრები ყველანი. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ეს დღე ჩვენია ყველასი.